თელავის მუსიკალურ სასწავლებელში ქართულ-ლიტვური პოეზიის საღამო გაიმართა, რომელსაც ქართველ პოეტებთან ერთად ლიტვიდან მოწვეული სტუმრებიც ესწრებოდნენ. როგორც ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა აღნიშნეს, ორ ქვეყანას შორის კულტურული ურთიერთობები ძალიან მნიშვნელოვანია და ხელს უწყობს რეგიონების დამეგობრებას და მომავალი თანამშრომლობის პერსპექტივას. ფესტივალი სხვა არაფერია თუ არა ორი ხალხის მეგობრობა, ორი ხალხის დამეგობრება, ურთიერთობის მოგვარება. მით უმეტეს ჩვენ ლიტვასთან საკმაოდ დიდი პერიოდი გვაკავშირებს, თუნდაც იმ ყოფილი საბჭოთა კავშირის პერიოდიდან გამომდინარე და მით უმეტეს ახლაც, რომ ლიტვა არის ევროკავშირის წევრი, ნატოს წევრი და რა თქმა უნდა ურთიერთობის გაღრმავება და კარგი ურთიერთობის დამყარება მისასალმებელია. თელავს სტუმრობს ლიტვის დელეგაცია, პოეტები არიან ჩამობრძანებულები. საერთოდ მჭიდრო კავშირი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ხელოვნებაზე მიმართულება გინდათ თუ სხვა ნებისმიერი მიმართულება ძალიან მნიშვნელოვანია სხვადასხვა ერებთან, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს საუკუნეების ტრადიცია ამ ხალხთან ურთიერთობის და დაგვანახა უახლესმა ისტორიამ რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვიყოთ მჭიდრო კავშირში მათ შორის კულტურულ სფეროში.